Georgia. Hey, Georgia. Hi, let's say hi to you. ათასწლეულის განვითარების მიზნები, პროგრესი და გამოწვევები ქალთა უფლებრივი მდგომარეობის კუთხით. მომზადება 2015 წელს დაგეგმილ ქალთა მსოფლიო კონფერენციისათვის. გაეროს ქალთა სტატუსის 58 კომისიაზე, რომელშიც არასამთავრობოს გარდა სხვადასხვა ქვეყნის ხელისუფლების წარმომადგენლებიც ესწრებიან, ეს და სხვა საკითხები იყო განხილული. That we can say that 58th session of CSW, which is Commission for Status of Women, was very successful. As it has focused on review of Millennium Development Goals, and especially how Millennium Development Goals, especially Goal 3, contributed to women's empowerment and gender equality. Also, there has been some progress in this area. Commission actually summarized the result as insufficient, and was able to identify some critical areas where issues related to women's empowerment and gender equality has to improve, such as violence against women, which is pandemic. It's something which is happening in each country in the world. Another area of concern is access to productive sources for women all around the world. When I'm talking about productive sources, I would start with education, but we are also talking about assets, access to land and other productive assets. And there are also some persisting structural inconsistencies and inequalities, like a gender pay gap, for example, or a wide area of women's unpaid care work. So all these areas have to be covered and dealt with in a more systematic way, with more resources and with more political will and attention. And these are actually the conclusions of the 58th session of the Commission of the Status of Women. So I think we have a new plan and new strategy, and of course a lot of work to do. სესიის გახსნის პატივი წელს საქართველოს ერგო მისალმების შემდეგ გაეროსთან საქართველოს მუდმივი წარმომადგენლობის მრჩეველმა ნელი შიოლაშვილმა სიტყვა აზია-პაციფიკის ქვეყნების წარმომადგენელს გადასცა. გაეროს ქალთა სტატუსის კომისია წარმოადგენს ეკოსოკის გაეროს ეკონომიკური და სოციალური საბჭოს ფუნქციურ კომისიას, ერთ-ერთ კომისიას, რომელიც გაეროს ფარგლებში არის პასუხისმგებელი გენდერული თანასწორობის უზრუნველყოფაზე, განმტკიცებაზე. ეს არის კომისია, რომელიც ადგენს გლობალურ სტანდარტებს, გლობალურ დღის წესრიგს, ქალთა უფლებების განმტკიცების და ქალთა როლის გაძლიერების თაობაზე. გაეროს ქალთა სტატუსის კომისიას ყოველ წელს გაეროს სააგენტოების, წევრი ქვეყნებისა და ეკოსოკში აკრედიტირებული არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები ესწრებიან. სესიაში ქართული არასამთავრობოებიდან ქალთა საინფორმაციო ცენტრის წარმომადგენლები ელენე რუსეცკაია და მარიამ რობიტაშვილიც მონაწილეობდნენ. ისინი სესიაზე აღმოსავლეთ-დასავლეთ ქალთა ქსელის ეგიდით, კვინატილ-კვინას და ქალთა გლობალური ფონდის მხარდაჭერით გაემგზავრნენ. We are cooperating with Women's Information Center here in Georgia, supporting them on women empowerment projects. And one important project for us is to support the civil society here in Georgia to become a more active role in Georgia in the civil society. And therefore, within the capacity building, we support Women's Information Center to participate at the CSW58 in New York, Commission on the Status of Women, and the 58th time, and just to be able to be up to date on the status of women. And we are happy to support Women's Information Center and hope that their knowledge will contribute to
empower women in Georgia. განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს ამ სესიას იქიდან გამომდინარე, რომ 2015 წელს იქნება 20 წელი, გახდება 20 წელი პეკინის დეკლარაციის მიღების და სამოქმედო გეგმის მიღების და ფაქტიურად ის ანგარიში, რომელიც ქვეყნებთან წარადგინეს და შემდგომ დაიდო რეკომენდაცია არის კიდე ერთი წლიანი ვადა იმისთვის, რომ მსოფლიოში შესრულდეს წინ წაიწიოს გენდერულ თანასწორობა. ასევე ჩვენი ქვეყნისთვისაც არის ძალიან მნიშვნელოვანი იმ თვალსაზრისით, რომ არის კიდე ერთი თარიღი 2015 წელს, ეს არის გაეროს უშიშროების საბჭოს რეზოლუციის მიღების 15 წლის დავით. ამასთან დაკავშირებით იქნება მსოფლიო კონფერენცია, სადაც ანგარიშებს გააკეთებენ ქვეყნების შესრულების შესახებ სამოქმედო გეგმების. საქართველოს აქვს მიღებული სამოქმედო გეგმა გენდერული თანასწორობის და გარდა მაგისა 2015 წელს ამ სამოქმედო გეგმას ეწურება ვადა. ამ თვალსაზრისით ვფიქრობთ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი იქნება, რომ ქვეყანა გამოჩნდეს როგორც წარმატებული ქვეყანა, რომელმაც მიიღო შემუშავების პროცესში ჩართული იყო სამოქალაქო საზოგადოება და შესრულების, განხორციელების პროცესი იყოს წარმატებული. 2015 წელს ქალთა მსოფლიო კონფერენციაზე ქვეყნებს გაეროს უშიშროების საბჭოს 1325 რეზოლუციის შესრულებული ანგარიშის წარდგენა მოუწევთ. საქართველოს ეროვნული სამოქმედო გეგმა უკვე მიღებული აქვს, თუმცა გაეროში საუბრობენ პროცესზე, რომელიც მსოფლიოს ქვეყნებში ამ რეზოლუციასთან დაკავშირებით მიმდინარეობს. So far, there are only 44 countries with national action plans out of 193 member states. And that's not even 30% of the member states of the United Nations. So we see it as a problem that many governments are not doing what they're supposed to do, are not honoring their commitment under this international law. And also we see some problem with some of the national action plans that have been adopted. A number of them have remained on paper, meaning they were developed and adopted but are not really effectively implemented. So GNWP is monitoring the implementation of Resolution 1325, 1820, and the supporting resolutions in the individual countries. And every year we come up with a monitoring report to demand governments and the UN to honor their obligations under these international laws. რაც შეეხება თავად რეზოლუციას 1325-ს, საიდანაც საფუძველი ჩაეყარა ამ პროცესს 2000 წელს და გაისა შარშან ჩვენ მივიღეთ რეზოლუცია 21-22, განახლებული რეზოლუცია იგივე საკითხზე. საქართველოს არის ერთ-ერთი იმ 42 ქვეყანათაგან, ვისაც აქვს ეროვნული სამოქმედო გეგმა. ანუ ჯერ კიდევ ერთ მესამედსაც არ აქვს გაეროს ქვეყნებისა და ჩვენ უკვე მათ რიცხვში ვართ, ვინც საკმაოდ წინ არის წასული ამ თვალსაზრისით. სესიაზე ქართული არასამთავრობო სექტორიდან 4 ორგანიზაცია, ქალთა საინფორმაციო ცენტრი, ქალთა პოლიტიკური რესურს ცენტრი, რეალური ხალხი, რეალური ხედვა და ქალთა ცენტრი იყო წარმოდგენილი. საქართველოს დელეგაცია იყო ერთ-ერთი ძალიან პროგრესული რეგიონში, თავისი პროგრესული მიდგომებით, განსაკუთრებით ჩვენ სფეროში, რომელიც არის სექსუალური და რეპროდუქციული ჯანმრთელობა და უფლებები. რაც შეეხება არასამთავრობო სექტორს, აღნიშნავდი წელს განსაკუთრებით ძალიან დიდ სათემო ჩართულობას. ძალიან ბევრი მონაწილე იყო უშუალოდ ის ქალის, ქალბატონი, ვისაც გარკვეული პრობლემები პირადად ეხება და ძალიან შეთამაშებულად მუშაობს. გარდა 1325 რეზოლუციისა სესიის ფარგლებში განხილული იყო ისეთი საკითხები, როგორიცაა ბავშვთა უფლებების დაცვა, ოჯახში ძალადობის პრევენცია, ქალთა რეპროდუქციული უფლებები, არასამთავრობო ორგანიზაციების საქმიანობა და სხვა. ძალიან მნიშვნელოვანი იყო ის საკითხი, რაც ეხება თვითონ რეპროდუქციული ჯანმრთელობის უფლებების საკითხს, სამწუხაროდ რაც მენიშნა ამ სესიის შემდეგ ის რომ ძალიან ბევრი მთავრობა არ იყო დადებითად განწყობილი გარკვეული პრობლემების უფლებრივ საკითხში განხილვაზე. თუნდაც რომ ავიღოთ მაგალითად რეპროდუქციული ჯანმრთელობის სერვისები, როდესაც საკითხი იყო სერვისებზე ხელმისაწვდომობაზე ნაკლები დებატები იყო. როდესაც იყო აი ეს საკითხი განხილული უფლებების შრილში, ეს არის ქალის ფუნდამენტალური უფლება, ჰქონდეს ხელმისაწვდომი. სქესობრივი და რეპროდუქციული ჯანმრთელობის სერვისები აქ ძალიან დიდი ოპოზიცია იყო. როგორც რეგიონში, ისე მსოფლიო მასშტაბით და ვიმედოვნებთ, რომ სამომავლოდ განსაკუთრებით ეს ჩვენი კოორდინაციის შედეგად, როგორც ეროვნული, ისე საერთაშორისო დონეზე უფრო გავაძლიერებთ ზეწოლას.
ძირითადი შეხვედრის გარდა სესიის ფარგლებში არაერთი გვერდითი ღონისძიება გაიმართა, მათ შორის შეხვედრა კოლექტიური ქმედებებისა და ტექნოლოგიების როლზეც. დღესდღეობით მთელ მსოფლიოში 200 მილიონით ნაკლებ ქალს აქვს ხელმისაწვდომობა ტექნოლოგიებსებით მამაკაცს და ვფიქრობ, რომ უნდა გამახვილდეს მსგავს ტექნოლოგიებზე ყურადღება და იყოს უფრო გამოყენებული ჩვენს ყოველდღიურ მუშაობაში. რაც შეეხება ქალთა საინფორმაციო ცენტრს, ჩვენ გვაქვს პორტალი, რომელსაც აქტიურად ვიყენებთ, ასევე Facebook გვერდი, თუმცა გვინდა რომ უფრო გავააქტიუროთ ამ მიმართულებით მუშაობა და მეტად გამოვიყენოთ მსგავსი რესურსები და ასევე გამოვიყენოთ უფრო მეტი ახალგაზრდები ჩავრთოთ ასეთ ღონისძიებებში. So welcome everybody to the session on tools for change collective action of women's rights activists in the Europe and Central Asia. ღონისძიებაზე, რომელიც ქალთა გლობალური ფონდის მიერ იყო ორგანიზებული, სიტყვით ელენე რუსეცკაია, ქალთა საინფორმაციო ცენტრის დირექტორი და აღმოსავლეთ-დასავლეთ ქალთა ქსელის წარმომადგენელიც გამოვიდა. We choose this ministry because the head of ministers is worked earlier in non-government organization and he was more gender sensitive. And we start the lobbying gender advisors position in this ministry and we achieved success. He appointed gender advisors and after this we start the process of lobbying create of advisors position on the local level in government. ქალთა გლობალურმა ფონდმა თავის გრანტის მიღებებთან ერთად დღეს ჩავატარეთ სესია კოლექტიურ მოქმედებაზე და ქალთა მოძრაობებზე პოსტსაბჭოთა ქვეყნებში. ამ სესიის მიზანი იყო იმ პრობლემებზე გამახვილება ყურადღების, რაც ამ ბოლო დროს გამოჩნდა რეგიონში და რაც უფრო მეტ პრობლემას უქმნის ქალებს და ქალთა უფლებების დამცველებს. კონკრეტულად გვინდოდა რომ შევხებოდით რელიგიური ფუნდამენტალიზმის პრობლემას, ნაციონალური ექსტრემიზმის და ასევე იმ მთავრობებს, რომლებიც ძალიან ავტორიტარულები არიან და ზღუდავენ ქალთა ორგანიზაციების მოქმედებას. ყავდნენ აქტივისტები ყირგიზეთიდან, ჩეჩნეთიდან, სომხეთიდან და საქართველოდან. შეხვედრის შემდეგ ქალთა გლობალური ფონდის წარმომადგენელმა საქართველოში გენდერული კუთხით არსებულ მდგომარეობასა და აქ მუშაობით მიღებულ შედეგებზე ისაუბრა. We are very proud of grantees that we have in Georgia that we funded in the past and going to continue to fund in the future. The issue with the Georgian circumstances when it comes to women's rights is this backlash and increased difficulty that women's rights organizations have in terms of asserting their agenda. The second issue is also about the coordination of the activities across various factors when it comes to specific issues. We are happy to see that there is a lot of networking going on. The investment has to follow that coordination, and we are going to continue to be interested in seeing work in Georgia at all levels, not just in Tbilisi and in the larger cities, but throughout the work, so that the grassroots movement and the local organizations have their role to play at the local level in the overall national women's rights agenda. სესიაზე ქართული დელეგაციაც წარსდგა. მთავარ დისკუსიაში საქართველოს სახელით განათლების სამინისტროდან ქეთევან ნატრიაშვილი მონაწილეობდა. მან ყურადღება ქალებისათვის განათლების ხელმისაწვდომობასა და გენდერის ზოგად მდგომარეობაზე გააკეთა. სესიას საქართველოს საკანონმდებლო ორგანოდან თინათინ ხიდაშელი ესწრებოდა. ღონისძიებაზე, რომელიც რელიგიურ უმცირესობებსა და მათ უფლებრივ მდგომარეობას ეხებოდა, დეპუტატის სიტყვით გამოვიდა. თუკი იგივე პრობლემებს აწყდება მუსულმანური უმცირესობა ინგლისში, აი აქ ამ ქვეყანაში, ამერიკის შეერთებულ შტატებში და სხვა განვითარებულ ქვეყნებში, ეს ცალსახად იმას ნიშნავს, რომ ეს პოლიტიკური საკითხია. ჩვენი ყველა გამოწვევის პასუხი განათლებაა. აბსოლუტურად ყველაფერზე პასუხი არის განათლება. როდესაც შესაძლებლობა გაჩნდება, მაგალითად საგარეჯოში მოსახლეობის, აზერბაიჯანული მოსახლეობის უდიდესი ნაწილი არ საუბრობს სახელმწიფო ენას. და თავისთავად იმას ნიშნავს, რომ მას აქვს პრობლემა საჯარო სექტორში მუშაობის, მას აქვს პრობლემა კომუნიკაციის, მას აქვს პრობლემა ბაზარზე თანაბარ პირობებში ბრძოლის და შესაბამისად ის დისკრიმინაციის მსხვერპლი ხდება. ამიტომ განათლება ყველა პრობლემაზე პასუხი. სესიის ერთ-ერთი ღონისძიება, რომელიც გენდერული თანასწორობისა და ქალთა გაძლიერების კომპონენტში მამაკაცთა ხელშეწყობასა და ჩართულობას ეხებოდა, შვედეთის მიერ იყო ორგანიზებული. It was 500 pages on men and equality. It's the first report from a government committee in Sweden on that subject, but it really focused on
what are the shortcomings of men when it comes to inequality. And the guy who made the report, he pointed out that men are in the top of the society and the bottom. აღსანიშნავია, რომ გაეროს ქალთა სტატუსის შესახებ კომისია ნიუ-იორკში ყოველწლიურად იკრიბება. ორკვირიანი დებატების შემდეგ ქალთა თანამონაწილეობის მხარდაჭერის შესახებ გაეროს დოკუმენტი დამტკიცდა, რომელიც კიდევ ერთხელ ადასტურებს ყველა ქალის სქესობრივ და რეპროდუქციულ უფლებებს და მოზარდთა სქესობრივ განათლებასაც უჭერს მხარს. 24 გვერდიანი საბოლოო დეკლარაცია კომისიამ ერთხმად მიიღო დასკვნაში ნათლად არის გამოკვეთილი, რომ პროგრესი გენდერული თანასწორობისა და ქალთა გაძლიერების კუთხით გაეროს მისნის მისაღწევად ნელი და არათანაბარია. გენდერის საკითხებზე მომუშავე ორგანიზაციები ამბობენ, რომ კომისიის დასკვნებმა მათ მუშაობას ახალი მიმართულება მისცა.